განზრახ-მკვლელობის ორგანიზებაში ბრალდებული ძმების მიქაძეების საქმის განხილვა სასამართლოში დასრულდა. პროცესები ფინალურ ეტაპზეა, დაკავებულები ბრალს არ აღიარებენ. გამოძიება ძმებ გიორგი და დავით მიქაძეებს, ასევე გიორგი ჯოხაძეს, ლევან ჯანგველაძის შეკვეთით მკვლელობის ორგანიზებას ედავება. ამავე საქმეზე ბრალდებულია ყოფილი გენერალური პროკურორი ოთარ რომანოვ-ფარცხელაძე. რა ხდებოდა სხდომაზე, მეც ნუცა ბახუტაშვილი მოგიყვებათ. გიორგი, ლევან ჯანგველაძის მკვლელობის საქმეზე გამოყოფილი ეპიზოდის, კერძოდ კი ძმებ მიქაძეებისა და გიორგი ჯოხაძის სისხლის სამართლის საქმე მოსამართლე რომეო ტყეშელაშვილმა საბოლოო სიტყვის ეტაპზე გადადო და გადაწყვეტილებასაც დიდი ალბათობით 6 მაისს გამოაცხადებს, მას შემდეგ, რაც ერთ-ერთი ბრალდებული ამ საქმეზე, გიორგი მიქაძე, რომელიც განსასჯელის სკამზე იმყოფება, გადაწყვეტს წარუდგინოს თუ არა სასამართლო საბოლოო სიტყვა და გაუზიაროს თავისი პოზიცია. მოსამართლე რომეო ტყეშელაშვილმა დღეს მოისმინა მხოლოდ მხარეთა რეპლიკის უფლებით ისარგებლა როგორც ბრალდების, ასევე დაცვის მხარემ და საკმაოდ ვრცელი და მოცულობითი იყო მათ მიერ წარდგენილი რეპლიკაც. ისინი გამოეხმაურნენ ერთმანეთის საბოლოო სიტყვებს, რომელიც სასამართლოს მანამდე უფრო ადრეულ ეტაპზე წარუდგინეს. ბრალდების მხარე დღევანდელ რეპლიკაში საუბრობდა საქმის აგებულებაზე, მათ შორის ვინ სახელდება ლევან ჯანგველაძის მკვლელობის მთავარ დამკვეთად. საუბარი არის ირაკლი უსოიანზე, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის დედ ჰასანის შვილიშვილზე, რომელმაც გამოძიების ვერსიით გამოიყენა ოთარ ფარცხალაძე და ძმები მიქაძეები, რომლებსაც ისედაც ჰქონდათ ბიზნესის გამო დაპირისპირება და კონფლიქტი ლევან ჯანგველაძესთან და მათი გამოყენებით შეუკვეთა მკვლელობა სწორედ ამ გამოყოფილ ეპიზოდზე ბრალდებულ პირებს და სწორედ აი ამ გარემოებასთან დაკავშირებით დაცვის მხარეს აქვს მთავარი შეკითხვები, მაგალითად რატომ არ დაინტერესდა გამოძიება ირაკლი უსოიანით და რატომ არ არის ამ დრომდე არც ერთი საგამოძიებო მოქმედება ჩატარებული მის მიმართ, რაზეც ვკითხეთ ჩვენ საქმის პროკურორსაც მას შემდეგ, რაც ხტომა დამთავრდა და პროკურატურა აცხადებს, რომ ეს საქმე არის საკმაოდ ვრცელი და კომპლექსური, შესაბამისად არ გამორიცხავს, რომ გამოყოფილ სხვა ეპიზოდებზე, მათ შორის ოთარ რომანოვ-ფარცხალაძის ეპიზოდზეც გაჩნდეს ახალი გვარი ამ საქმეში, თუნდაც ბრალდებულთა წრე გაფართოვდეს და დასახელდეს ირაკლი უსოიანიც და ამით ახსნა სწორედ ის, რომ ჯერჯერობით მხოლოდ ოპერატიულ პატაკზე დაყრდნობით მათ ვერ ჩაატარეს ვერანაირი საგამოძიებო მოქმედება, თუმცა როგორც უკვე გითხარით, პროკურატურა არ გამორიცხავს სამომავლოდ რაიმე ტიპის საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებას, მათ შორის ირაკლი უსოიანთან მიმართებითაც. უსოიანმა გამოიყენა ამ შემთხვევაში ის შანსი, რომ ფარცხალაძე მიქაძეებს დაპირისპირება ჰქონდა და შეკვეთით და ანგარებით განხორციელდა ლევან ჯანგველაძის მკვლელობა. ამ საქმიდან, რომელიც 15 მარტს დაიწყო, არაერთი საქმე გამოიყო, მათ შორის გამოყოფილი არის ოთარ ფარცხალაძეს მიმართ, მიმდინარეობს გამოძიება. სადღა ამ საქმეზე გამოიკითხოს უსოიანი. ყველა შემხედვის საჭიროებიდან გამომდინარე, საქმის სიტუაციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩატარდება ყველა შესაბამისი საგამოძიებო მოქმედება. ეხება ბრალდებულ მიქაძის ჩვენი მხრიდან დაკითხვას. კი ბატონო, გიდასწრო, ჩვენ არ დაგვიკითხია, ჩვენ არ თვლით ის, რომ ჩვენი მოწმეა, ნამდვილად და შესაბამისად არ მოხდა მისი დაკითხვა. მაგრამ იგივე შეკითხვას უსვამ დაცვის მხარეს, გიორგი მიქაძე ხო არის ამ ფაქტის ერთ-ერთი ბრალდებული. გიორგი მიქაძე ხო არის, რომელიც აჟღერებდა პროცესზე, რომ გამოძიებასთან ჰქონდა პრეტენზია, რატო არ გამოკითხა გამოძიება. სამ ლოგიკურ შეკითხვას. რატომ არ მისცა ჩვენება დადოკატებს? როცა პროკურატურა ამბობს, რომ უსოიანი არის დამკვეთი, ეს არის უკვე ამ დროს რაღაც საპროცესო მოქმედება მაინც უნდა იყოს განხორციელებული იმ შემთხვევაში, თუ ამის გამოყენება გინდა მტკიცებულებად მიქაძეების წინააღმდეგ. თუ ეს ამბის მოყოლა, მაშინ პრობლემა არა, რაც კიდე ის მოკლე, მაგრამ დღეს წარმოუდგენელი იქნა სქემა, რომლის მიხედვითაც უსოიანი და მეორე ითქვა დღეს არამნიშვნელოვანო ფარცხალაძე არის ის პირი, რომელიც ინფორმაციას აწვდიდა მიქაძეებს, რომელსაც მიქაძეები გადასცემდა. ესეც პირველად ითქვა, მაგრამ საქმეში არ არის არც ერთი მტკიცებულება, არც დღის, არც საათის, არც ინფორმაციის შინაარსის, არც ინფორმაციის ჯერადობის, არც მათი რამე კომუნიკაციის, ესეც პირველად ითქვა დღეს და მით უმეტეს ყველობის დღესთან ან თუნდაც ერთი თვით ადრე. ირაკლი უსოიანზე გამოძიებაც კი არ არის დაწყებული და მაგ შემთხვევაში რითი აპირებს სასამართლო დაასაბუთოს და მთავარ დამკვეთად
დაასახელოს ირაკლი უსოიანი. როდესაც არანაირად არც საგამოძიებო მოქმედება ჩატარებული, არც გამოკითხვა ირაკლი უსოიანს და არც მისი ოჯახის წევრები. რაც შეეხება აი ამ გაგჟღერებულ აბსურდს და ცრუ ბრალდებას, კონკრეტულად გიორგი კვარაცხელიას მკვლელობასთან დაკავშირებით, რომელიც მოხდა 11 წლის უკან, ანუ 2015 წელს, ჯერ ხოს არანაირი კვეთა გიორგი ჯოხაძეს არ ქონია, გიორგი კვარაცხელიასთან და გარდა ამისა, მე წარმოვადგინე მტკიცებულება, ეს არის გიორგი ჯოხაძის განაჩენი, როდესაც გიორგი ჯოხაძე 2013 წლიდან 2016 წლის ჩათვლით იხდიდა სასჯელს პენიტენციურ დაწესებულებაში. მხარეებმა ყველა სამართლებრივი პროცედურა ამოწურეს პრაქტიკულად სასამართლოს ხდომებზე, ახლა მხოლოდ საბოლოო სიტყვის უფლებით უნდა ისარგებლოს ამ საქმეზე. ბრალდებული სკამზე მჯდომმა გიორგი მიქაძემ მაყურებელს ვეტყვი, რომ ის ერთადერთი არის, რომელიც სამი ბრალდებულიდან პატიმრობაში იმყოფება, დანარჩენ ორზე, მათ შორის გიორგი მიქაძის ძმაზე, დავით მიქაძეზე და მათ მეგობარზე, გიორგი ჯოხაძეზე ძებნა არის გამოცხადებული და ისინი ქვეყანაში არ იმყოფებიან. საინტერესოა გადაწყვეტს თუ არა გიორგი მიქაძე საკუთარი პოზიცია სასამართლოს გაუზიაროს. ამის შემდეგ კი ჯერ იდგება მოსამართლე რომეო ტყეშელაშვილზე, სწორედ მან უნდა გამოუტანოს გადაწყვეტილება, გამოაცხადოს გადაწყვეტილება სამი ბრალდებულის შესახებ. მუხლი კი ითვალისწინებს 16-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას.